მოგესალმობით, მეგობრებო. დღეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგან ყველასათვის კარგად ცნობილ ბრენდზე, Logitech-ზე უნდა ვისაუბროთ და მის პროდუქციაზე. კონკრეტულად, დღეს ჩვენთან ერთად არის Logitech-ის კლავიატურა, მაუსი, ყურსასმენი და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პროდუქტი, რომელიც ცოტა დიდია და ძიმე. Logitech-ის საჭე G923. სანამ G923-ს დაუტესტავთ, რადგან G923 თამაში დროს უნდა დაიტესტოს და უნდა ვისაუბროთ პირდაპირ თამაში დროს, მანამდე თვითონ ბრენდზე გეტყვით რამოდენიმე სიტყვას. უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ეს არის შვეიცარიული ბრენდი, რომელიც 1991 წლიდან მოყოლებული მსგავს ტექნიკას აწარმოებს და ამ დროისათვის ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი ბრენდია, როდესაც საქმე მიდის gaming პერიფერიალზე. და ყველა დღეს წარმოდგენილი პროდუქტი არის G სერიის, ანუ gaming ხაზის. მოდით ესე ის გადავდოთ გვერდზე და პირველი დავიწყოთ მაუსზე, იმიტომ რომ მაუსი ვფიქრობ ძალიან საინტერესო არის, რადგან ეს არის ზუსტად ის ლეგენდარული მაუსი Logitech G502, კონკრეტულად Hero მოდელი, რომელიც უკვე 10 წელია რაც გამოდის. და ისიც ჩვენი G502 Hero დარწმუნებული ვარ, არ არსებობს დედამიწაზე gamer-ი, რომელსაც ერთხელ მაინც არ უნახავს ეს მაუსი თვალით. ადგილაკიანი მაუსი, რომელსაც ძალიან დიდი ფუნქციონალი აქვს, რა თქმა უნდა, ღილაკების შეცვლა შეგვიძლია ჩვენი სურვილისამებრ სხვადასხვა დავალებების შესრულებაზე, რა თქმა უნდა, პროგრამიდან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაც აქვს ამ მაუსს და ასე ვთქვათ, გამოარჩევს სხვა მაუსებისგან, არის სკროლის ჩამკეტი. გვაქვს ესეთი სკროლი, რომელიც გაუჩეებლად ბრუნავს, როდესაც ერთხელ დავატრიალებთ, მაგრამ გვაქვს პატარა ჩამკეტი, რომელსაც დავაჭერთ და მაუსი ისევ ჩაულებრივი სკროლვილი ექნება. ასევე კომპლექტაციაში მოყვა აი ეს პატარა უცნაური ნივთი, რომელიც აღმოჩნდა, რომ არის წონები. მაუსს ქვემოდან ეხსნება ეს პატარა პანელი და შეგვიძლია წონების დამატება. თვითონ მაუსი 121 გრამია და წონებს თუ დავამატებთ, ხდება 140 გრამამდე. ასე რომ თქვენზეა დამოკიდებული, შედარებით უფრო მძიმე მაუსი გიჩვენიათ თუ მსუბუქს დატოვებთ. ეს არის სტანდარტული კაბელიანი მაუსი, მის მახასიათებლებს რაც შეეხება გვაქვს ოპტიკური სვიჩები, რა თქმა უნდა, და გვაქვს 25600 DPI. მართალია, არ ვიცი ადამიანი ვინც ამ DPI-ზე თამაშობს, მაგრამ ნუ მაუსის მონაცემია და რა თქმა უნდა უნდა ითქვას. გვაქვს ასევე RGB განათება, რომელიც ღილაკიდანაც იმართება, მაგრამ თუ უფრო დეტალურად გვინდა RGB განათების შეცვლა, გვაქვს პროგრამა Logitech-ის, რომელიც დახმარებითაც შეგვიძლია უფრო დეტალურად მაუსის RGB განათების შეცვლა. რაც შეეხება მის ფუნქციონალს, ხელში ძალიან კარგად ჯდება. სტანდარტული ზომის მაუსი არის, ხედავთ რა რაღაც სუფთა ვიზუალი საერთოდ და რა აქვს. პირდაპირ როგორც კი უყურებთ, მაშინვე დაინახავთ, რომ არის gaming mouse. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მასზე RGB განათებაა ჩართული. თუმცა ჩემი პირადი აზრით, თუ გაინტერესებთ, ამ მაუსს ლურჯის გარდა სხვა არცერთ ფერზე არ დავაყენებდი, იმიტომ რომ შავი და ლურჯი თითქოს Logitech-ის ფერებია. შემდეგი მოწყობილობა, ეს არის კლავიატურა Logitech-ისგან, კონკრეტულად G413 Carbon-ი. რატო ქვიან კლავიატურას Carbon-ი? ალბათ რთული მისახვედრი არ არის, როგორც კი შეხედავთ, დაინახავთ, რომ Carbon-ის ბაზა გვაქვს, Carbon-ის ტექსტურით, თორე თვითონ კლავიატურა მეტალის არის. გვაქვს პლასმასის კლავიშები, თუმცა საკმაოდ მაღალი ხარისხის პლასმასია და მთლიანობაში სასიამოვნოა გამოსაყენებლად. სვიჩები გვაქვს Romer G-ის ტაქტიკური სვიჩები, რომელიც სტანდარტულ მექანიკურ სვიჩებთან შედარებით უფრო ჩუმია, თუმცა მაინც სასიამოვნოა ამ კლავიატურის გამოყენება ბეჭვის და თამაშის დროს. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ მართალია gaming კლავიატურების უმეტესობა არის 60%-იანი, ნუ შეიძლება 75%-იანიც იყოს, მაგრამ ეს კონკრეტული მოდელი არის 100%-იანი. ასე რომ ისეთი ადამიანებისთვის არის შექმნილი, რომლებსაც თამაშიც უნდათ კლავიატურაზე, მაგრამ თუნდაც სამუშაოდ keypad-ით ჭირდება და უბრალოდ მიჩვეულები არიან keypad-ის გამოყენებას. ასევე ბევრისათვის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი შეიძლება იყოს ის, რომ გვაქვს USB პორტი, რისი დახმარებითაც შეგვიძლია სხვა მოწყობილობების დამუხტვა პირდაპირ კლავიატურის დახმარებით. ისევე როგორც Logitech-ის სხვა პროდუქციაშიც, აქაც გვაქვს RGB განათება, რომელიც კონტროლდება პროგრამიდან. კომპლექსში ასევე დამატებითი ღილაკების მოყვება, ასე რომ შეცვლაც შესაძლებელი არის. ვინაიდან gaming-ისთვის საჭირო თითქმის ყველა პროდუქციაზე უნდა ვისაუბროთ ამ ეპიზოდში, ასევე გვაქვს ყურსასმენები, ეს არის Logitech G Pro X-ი, რომელიც არის ფლაგმანური ყურსასმენები, ძალიან მაღალი აწყობის ხარისხი აქვს, მთლიანად მეტალისგან არის დამზადებული. ორი ტიპის ბალიში მოყვება კომპლექტაციაში, ერთი ესეთი ტყავის და ასევე გვაქვს მეორე ჩაულებრივ ნაჭრის ბალიშები და ეს უკვე თქვენ გემონებაზეა დამოკიდებული, როგორი ტიპის ბალიშებს დააყენებთ. ასევე ამის დაპატარავება და გაზრდა შეგვიძლია ჩვენი გემონების მიხედვით, ასე რომ თავზე მარტივი მოსარგებია. რაც შეეხება აქსესუარებს, გვაქვს ესეთი პატარა ლამაზი ჩანთა, რომელშიც დევს აქსესუარები და ნახოთ რა დევს ხა აქ. ესე იგი, გვაქვს ეს პატარა მიკროფონი, რომელიც ჩვეულებრივ
უკავშირდება ჩვენს ყურსასმენს. თუ მაგალითად Discord-ში ვართ, ვინმეს ვეთამაშებით, ესეთი პატარა მიკროფონი ყოველთვის პრიორიტეტულია. გარდა ამისა, გვაქვს AUX-ის კაბელი, რითიც შეგვიძლია პირდაპირ კომპიუტერთან დაკავშირება, მაგრამ თუ ჩვენს ლეპტოპს, ნუ ან კომპიუტერს არ აქვს AUX-ის შესაერთებელი, ასევე მოყვება კომპლექტაციაში ესეთი გადამყვანი, რომის საშუალებითაც შეგვეძლება კომპიუტერზე შეერთება USB-ს დახმარებით. საჭეზეც კი ვისაუბრებდი, მაგრამ საჭე ისეთი რაღაცა არის, პირდაპირ თამაშის დროს უნდა ისაუბრო. მოკლედ, იმისათვის, რომ საჭის გამოყენება დაიწყოთ და თამაშებზე დატესტოთ, საჭიროა, რომ გადმოიტევოთ Logitech G Hub-ი, რომელიც საჭის დრაივერებსაც აყენებს და ასევე ის პროგრამა არის, რომელიც შეგვიძლია RGB განათების კონტროლი ჩვენს სხვადასხვა პერიფერიალზე. ამ ეტაპზე უკვე პროგრამაში ვართ შესული G Hub-ზე და პირველი რა მოწყობილობებიც გვაქვს დაკავშირებული საჭე და მაუსი, ეგრევე ამოგვიგდო და ძალიან ბევრი დეტალი შეცვლა არის შესაძლებელი, მათ შორის საჭეზე კონკრეტული ღილაკების დაყენება ჩვენი სურვილის შესაბამისად. მაგალითად, G Hub-ი ჩავიწერთ, დრაივერები დაყენდა საჭეზე და ეგრევე ჩავწერთ Forza. მართალია, სიმულატორ თამაში არ არის Forza, მაგრამ ძალიან მიყვარს ეს თამაში, მინდა და საჭეზე გამოცდა და ამის გამო ჩავწერთ Forza. რაც შეეხება საჭეს, ძალიან მაგარი force feedback-ია. რაც შეიძლება ითქვას ამ საჭეზე არის ის, რომ 900 გრადუსიანი საჭე არის და მაქსიმალურად არის მიახლოებული იმას, რაც რეალურად არის მანქანებში. და გვაქვს gear drive მექანიზმი, gear drive-ის გარდა არის belt drive-ი და ასევე direct drive-ი. Direct drive-ი საუკეთესო არის, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის gear drive საჭე, მაინც საკმაოდ კარგი feedback-ი გვაქვს. დარწმუნებული ვარ, რომ Logitech როგორც ბრენდი შემიქება არ სჭირდება, რადგან საკმაოდ ცნობადი ბრენდია და ყველამ იცის თუ რამდენად მაღალი ხარისხის მოწყობილობებს აწარმოებს. თუმცა მას შემდეგ, რაც დღეს დაუტესტეთ, თითოეული პერიფერიალი მართლა საოცარი შთაბეჭდილებები დამიტოვა. კლავიატურაზე, მაუსზე და ყურსასმენზე საოცარი იყო Counter-ის თამაში, ხმა ძალიან მაგრად მესმოდა, ძალიან კარგად ახშობდა გარეხმებს. მაუსი G502, ის ლეგენდარული მაუსი, რომელიც უკვე 10 წელია გამოდის, და კლავიატურა, რომელსაც ძალიან ჩუმი, მაგრამ მაინც სასიამოვნო სვიჩები აქვს, მართლა საოცარ შეგრძნებებს დაგიტოვებთ. რაც შეეხება G923-ს, ისეთი ადამიანებისათვის, ვისაც სიმულატორი უყვარს და ეძებენ შედარებით უფრო ხელმისაწვდომ ფასად საჭეს, ფიქრობ, რომ G923 ნამდვილად იდეალური ვარიანტი იქნება თქვენთვის. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ, ყველა იმ პერიფერიალის შესახებ, რაც იყო დღეს ჩვენთან ერთად, შეგიძლიათ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულზე გადახვიდეთ და იქ უფრო დეტალურად გაეცნობით ყველაფერს. მე კი, როგორც ყოველთვის, შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.